გაგვისაუბროთ პოლიციამ რასთან დაკავშირებით დაკითხა თამაზე. კი, დამკითხა იმ პერიოდში დალუკა და თქვენ სად იმყოფებოდით თუ რა, ანუ მეუთხარი, ჩვენ ვიმყოფებოდით ჩვენთან იყო მე თქვი დალუკა იმ პერიოდში, როცა ეს წივლი კივლი ხმა შემოგვეს. მანდა გავიქეცით მე თქვი მეუთხარი მისი ოჯახს, ბებიასთან, პაპას ოჯახში მე თქვი და მიველი და ეს დაგხვდა ეს მეუთხარი, რომ მიველით ბავშვი აღარ არისო. ჰქონდა დალუკას თქვენთან ნათქვამი როგორც თქვენ, ანუ კოალიციის წევრთან. უსაბუბია, ასეთი კითხვა თუ დაგისვეს ამ ეჭვის შესახებ. კი, დამისვეს. კი, დამისვეს და მე უთხარი, რომ დალუკას ზეწოლა ქონდა ძალიან დიდი ამობდა და ვისკანა ქონდა ზეწოლა არ გვეუბნებოდა მე თქვი მე უთხარი. და სად იმყოფებო და იმ დღესით დალუკა. რო გამორიცხონ. ანუ ალიფს ეთხოვდნენ ალიფს, კი, თუ დადასტურებს ხო არაფერი. იმ დღესით ერთად იმყოფებოდა. კი, მთელ დღეს მანძილზე ჩვენ ერთად იმყოფებოდა. არის ინფორმაცია, რომ ერთ-ერთმა ქაბატონმა დაინახა, ხო? თქვენ დაინახეთ. ლანდი, რომელიც გაიქცა ქვევით, ანუ შარის სანაღდებო მიმართულებით ბაღში. ნაკვეთში, ბაღში. ამას დადასტურებთ. კი, როგორ. კი, ვინ როგორ ანაირად არ ვიცი, მაგრამ ლანდი რო იყო, ნამდვილად დავინახე. და გარბოდა ქვევით, რომ ხალხი შემოვიდა. ქვევით გარბოდა. არა, ხალხი ეზოებში ვიყავით. ამ ოთახიდან რომ გამოვედით, ბათვარიელებით რომ ბავშვი სადმე ხვარიყო, გამოვედით ეზოში და მე დავინახეთ, რომ ესე გაიქცა. ჩემ თანდასწრებით მოხდა ორი მოწმის დაკითხვა. მათ შორის იყო ერთი მეკერიშვილი, რომელმაც თქვა, რომ აი ბავშვი როცა ეძებდნენ იმ პერიოდში, იგი ერთ-ერთი ექიმია, ლალი ექიმი, გვარსვერი ხსენებს და ხარტიაშვილი პატასთან ერთად შევიდა ბავშვის ოთახის გვერდზე მდებარე მარანში, ბავშვის ოთახი სადაც ბავშვი ძინა, იქ მარანში შუქი არაუნთი ამ პატა ხატიაშვილს და ზერახან ბავშვის ხმა ვერ გაიგო, ამიტომ ჩათვალა რომ ბავშვი იქ არისო და ეძებს მერე ეძებდნენ სხვაგან ეზოში და ასევე ქუჩაშიც გავიდნენ შეწუხებული ხალხი. ამ პერიოდში როცა გამოვიდნენ მარიდან, ეს მექერიშვილი ამბობს მარიამი, რომ მან თონესთან დალანდა ვიღაც კაცი, მაგრამ არ შეუძლია მისი ამოცნობა, რომელიც გაიქცა ალაზნის ველის მიმართულებით, ანუ ტრასის საწინააღმდეგო მხარეს, ანუ ეზოს სახლის ეზოს უკან. იქ ჭალები იყო და ანუ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ იქ შეიძლება დამნაშავეს გაქცეულიყო, იქ არავინ არ არის მოსახლე. საყურადღებო გარდა ამისა კიდევ ის ერთი ფაქტი, რომ პოლიცია გამოძახებული ყავდათ, დაახლოებით 9:00 საათის მანძილზე არ მივიდა პოლიცია, როცა დაახლოებით 1 კილომეტრი იქვე იყო ეს ბაკურციხის ტერიტორიაზე. აი ეს არის საყურადღებო. კიდევ საყურადღებო ის არის, რომ აგორდა მოგეხსენებათ ინტერნეტ სივრცეში იმის შესახებ ინფორმაცია, რომ თითქოს გარდაცვლილი ბავშვის დედის დაიყო ამის ჩამდენი და ეს მოწმეები ზუსტად ჩვენ დანასებით დაეკითხნენ, იყვნენ ამ ალიბის მოწმეები, რომ ანუ ეს დედა მაშინ იმ დროს, როცა ეს გატაცება მოხდა ბავშვის, იმყოფებოდა მათთან და განიხილავდა წინა სააგიტაციო საკითხებს. ანუ კომპანიაში ინფორმაცია გარცხა, თითქოს ერთ-ერთი ეჭვმიტანილი, ანუ მთავარი ეჭვმიტანილი, რომელიც აშანტაჟებდა ქალბატონ დალი მექერიშვილს, ბატონ გიორგი მექერიშვილი, იმყოფებოდა დაკითხვაზე. თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ? კი ბატონო, მაგი ჩვენს დავინახეთ მითხეს აი მოწმეება, რომ ეს იყო გიორგი მექერიშვილი და ვიცით მართლაც ყავდა ცალკეთაც შეიყვანეთ დასაკითხავად. ხარ გიკითხავს გამოძიება რა ეტაპზეა? უბრალოდ რაიმე იციან არის, იციან არაფერი არ არის, მე ჩვენ გავაგებინებთ რა და გიკითხება ისინი თავი შეიკავეთ და ისე გაიგებთ რა ანგაჟონოს პრობლემა გაიქცევიან არა. ესე რა ვერსიას ამუშავებენ? საერთოდ ამაზეც არაფერი არ ვთქვა. ნაციონალების ნახედავია ეთყობა, რა ვიცი, ვინ მტერი ყავდა თუ არა, მე ვთქვა, რომ მტერი არ არის, მე საკმარისია, რაც გავიგონი ჩემეთ, მე ვთქვი, სხვა არაფერი არ მტერი. თუ ექსპერტიზის დასკვნაზე ხო არაფერი ვთქვიათ რა? არა, არა, გულკვირაში ხმა პასუხია. ექსპერტიზისა და მე გავაგებინე შემოგახსენებ. აი მე იმედი მოქცეს, შეიძლება გამოძიება მალე დასრულდება. კი, გამოძიებას გამოძიებით და მალე დამთავრდება ძალიან, ვეცდებით რომ ყველა მას დაგეხმაროთ და მე ვთქვი რა შეიძლება მე ყველაფერი გააკეთეთ, მაგრამ ჩემი შვილის მკვლელი დაისაჯოს მე და კი ამას ვეცდებით და ორ კვირაში ექსპერტიზის პასუხი იქნება და მე ვუფრო დაგეხმარება ის პასუხი რა გამოძიებით.
გამოძიება მიმდინარეობს, რა ეტაპზეა, მე ამას ვერ მოგახსენებ, იმიტომ რომ ჯერჯერობით იკითხებიან მხოლოდ ისინი, ვინც უშუალოდ იმ ხამეს ადგილზე იყვნენ და რაიმე ბარბარე რაფალიანცის გარდაცვალების შესახებ რაიმე ან დაინახეს, ან გაიგეს. მხოლოდ და მხოლოდ ოჯახის წევრები და იქ მყოფი პირები, თუ ვინმეს დაუშვათ დაკითხული პირი, ჯერჯერობით ყველა იკითხება მოწმის სახით, თუ ვინმე მარტო დედა დაიკითხა უფლება მონაცვლის სტატუსით, თუ ვინმე დაკითხული არის და ვინმე დაასახელებს, რომ აი იმ პერიოდისათვის იცის იქ იყო, იკითხებიან ისინიც და ჯერჯერობით გამოძიება არის ამ ეტაპზე. ქალბატონო, თუ დაიკითხნ ისე ადამიანები, რომლებსაც ასახელებენ დედა და დედა, რომ თქვათ მათზე ხდებოდა ზეწოლა, ხდებოდა შანტაჟი, დაშინება. ერთი პირი არის მარტო დაკითხული, გიორგი ღვინიაშვილის ბიძაშვილი, გიორგი მექერიშვილი. და თუ იცით ამ დაკითხვის თანდათან არ ვიცი და არც მომიკითხია იმის გამო, რომ ჯერჯერობით კანონი არ მოძლევს იმის უფლებას, რომ მე წინას არ გავეცნო ვინ რა ჩვენებას უძლებს. არანაირი პრეტენზია გამოძიებას არც დეიდის, არც ბიძის, არც დედის, არც მამის მიმართ არ ჰქონიათ. ესენი დაკითხულები არიან ჩვეულებრივად მოწმეებად. ეს დეიდის და მისი მეუღლის ვითომდა ბრალეულობის შესახებ ინფორმაცია გავრცელეს 2012 წლის 1 ოქტომბერს, არჩევნების დღეს, 2 საათიდან 3 საათის მონაკვეთში თვითონ ნაციონალების წარმომადგენლებმა უბნებზე, ყველა უბანზე თითქმის შევიდნენ და გავრცელეს ეს თრუ ინფორმაცია.